რუსეთში მოქმედ არაკომერციულ ორგანიზაციებს, რომლებიც პოლიტიკით არიან დაკავებულნი და შეერთებული შტატებიდან ფინანსდებიან, შესაძლოა მოღვაწეობა ეკრძალოს. შესაბამისი რეკომენდაციით სახელმწიფო დუმას საკანონმდებლო კომიტეტმა მიმართა. კომიტეტი მხარს უჭერს ეგრეთ წოდებულ დიმა იაკოვლევის კანონს, რომელმაც დუმა ამერიკის სენატის მიერ მაგნიცკის კანონის დამტკიცების საპასუხოდ მიიღებს. ამავე კანონპროექტის თანახმად ამერიკის მოქალაქეებს რუსი ბავშვების შვილად აყვანა ეკრძალებათ. კანონპროექტის მეორე მოსმენა სათათბიროში სავარაუდოდ პარასკევს გაიმართება. Against the NDP House leader's request to have a